მოგესალმებით, თქვენ უყურებთ ილო ბეროშვილის შოუს, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩემთვის მამას არც უძრავი და არც მოძრავი ქონება არ გადმოუფორმებია. თორემ რომ გადმოეფორმებინა, არც მთავარი არ ხემენდმებოდა და არც ჟურნალისტები აღარ მეყარებოდა. მეც აი ოთარ ფარცხალაძემ კი თავისი შვილის სახლზე დაჩქარებული წესით 12 უძრავი ქონება გადააფორმა. Ну, ეხა 12 რა არის, კაცო, მეტი შეეძლო, მაგრამ ну, სიჩქარეში მეტი ვერ მოასწრო. ზოგადად ძალიან ჭკვიანი კაცია ფარცხალაძე. სახში უნდა ყავდეს, კაცო, 1-2 საქართველოს მოქალაქე, ხა რა იცი, როდის რაში დაგჭირდება. რა იცი? იდოს რა. აი დაჭირდა, უცებ და გადააფორმა. სხვათაშორის ფარცხალაძის დასანგცირება ყველაზე მეტად თავის შულს გაუხარდა. ეს ისე ქონების გადმოფორმებელი არ იყო, ძმაო, შანსი არა. შანსი არ იყო. ასე რომ, მადლობა აშიშეს. გაიგებდით რომ აშიშემ საქართველოს ყოფილი მთავარი პროკურორი დაასანქცირა. დიახ, მოსამართლების შემდეგ ქვეყანაში კიდევ ერთი დაასანქცირებული ჩინოვნიკი ყოს და მე ეს მიხარია, იმიტომ რომ ნელ-ნელა წინაურდებით, მეგობრებო. ოღონდ უკანა მიმართულებით. აშიშ ევროპა და გაერთიანებული სამეფო გვეუბნება რომ ფარცხალაძე არის რუსეთის აგენტი. და ქართული ოცნება ამბობს რომ არ არისო. მაგრამ ყველაზე მაგარი ის არის რომ ამ დროს ფარცხალაძეს გონია ქართული ოცნება ვერც ხვდება რომ აგენტია და ეამაყება რა მაგარი აგენტი ვარ. ისე შევიფუთე ვერც კი ხვდებიანო. აი. ჯეიმს ბონდ. ფარცხალაძე საერთაშორისო ფინანსური სანქციების აღსრულების მექანიზმის გათვალისწინებით საბანკო ანგარიშებზე ცდომა შეეზღუდა. აი იდეაში ხო ძალიან სერიოზულად ჟღერს ახლა რას თქვი. მაგრამ ამერტი ნათია თურნავას კითხეთ. შეეზღუდა არა ის კიდე. სისულელია. ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელმა ნათია თურნავამ სანქციების აღსრულების წესში ოთარ ფარცხალაძისათვის გამონაკლისი დაუშვა და სანქციები მოუხსნა. ანუ ეროვნული ბანკის პრეზიდენტი ყველაზე არაეროვნულად მოიქცა. ამ ამბავს დიდი არეულობა მოჰყვა და საქართველოს ეროვნული ბანკის თანამშრომლებმა თანამდებობები დატოვეს. მათ შორის გიორგი ბაქრაძემ ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მრჩევლის თანამდებობა დატოვა. აბა რა სიზავდა გეკითხებით კაცი. კაცი იმას ხვდება რადგან შავყუთში. და თქვენ შავნულ საქმეებში რაც ითო მაგასაც მიგიხვდათ. არ არის ლოგიკური? პარლამენტში დიდი აურზაური იყო, თან დასვენებულზე დეპუტატები უფრო აქტიურობდნენ, ენერგია ქონდათ დაგროვილი და დაიხარჯნენ. მოკლედ აქეთ ქართული ოცნების წევრები გაგიჟებულები იცავენ ფარცხალაძეს, იქით ოპოზიცია გამზარებული ეჭვობა ხელისუფლებას, თქვენც რუსეთის ჯაშუშები ხართო და აქცია გამართეს. ხო და მე რა მაინტერესებს ისიც? აი თვითონ ფარცხალაძე ანდრო სად არის? აი რა სამბობს საერთოდ, რა საფიდებს? ბიჭო, ამ ხელ ამბავი ატეხა ქვეყანაში ერთმა კაცმა. და გამოდიშე კაი ადამიანო და დაგვამშვიდე მაინც. ცოტა გვაწკნა. შენი გულისათვის ხოცავთ ერთმანეთს და გაგვაშველე მაინც რა. ყოველთვის კი არ ხდება გამშველებოს. მართლა მოკლედ მართლა დიდი გაწევ-გამოწევა იყო პარლამენტში და აქტიურობდა ასევე ძალიან ალეკო ელისაშვილიც, რომელიც ყველაშულს და მდინარაძეს დაუპირისპირდა. ნუ ალეკო ელისაშვილი იძახდა ფარცხალაძე რუსეთის აგენტიაო და ისინი იძახდნენ არ არისო და ნუ ალეკო მაშინ თმაო ამიხსენითო რა. კარგი ოღონდ წამო რა, გავიდეთ ხა კამერებთან არ გვინდოდო და გავიდნენ. ხო, არ გვინდა კამერებთან და გავიდნენ და აღარ ჩანდნენ საერთოდ. აი ჩვენ დავრჩით ისე მაყურებლები. ხო და რა ვიცი რა პარლამენტში მუსიკები მაინც ჩართეთ, რომ ცოტა გავერთოთ. ეგრე არ შეიძლება, ნო? ფარცხალაძე, რა თქმა უნდა, ყოვახიძემაც დაიცა და თქვა, რომ ოთარ ფარცხალაძის აგენტობა კი არა, ორმაგი მოქალაქეობის შესახებაც საერთოდ არაფერი არ ვიცოდი და მედიისგან გავიგეო. ნუ ალბათ, იმიტომ არ ვიცოდი, რომ მედიას არ ვუყურებო. ხო და ირაკლი? გვიყურე ირაკლი. იცი კიდე რამდენამეს გაიგე? სხვათაშორის ტელევიზორში შენს გამოდიხარ ხოლმე, შენ შეიძლება არიცი, მაგრამ გამოდიხარ ხოლმე და უყურე, კაცო, იქნება და რას იძახი? ხო უნდა იცოდე. ისე ეს მედიას თუ არ უყურებს, ჩემი აზრით ამას დიკო ჯოჯოა და პატა იაკობაშვილიც კი არ ეცოდინებ. ხო და გაგანაკლებ. პატა ის არის, აი, შეღებილი თმა რო არ აქვს და დიკო მეორე. ესე შეიძლება გაარჩიო. მოიცა ირაკლი, ესე იგი რა გამოდის, რომ შენ ჩემ შოუსაც არ უყურე? აი ამას უკვე აღარ გაბადე. ეგრე ხო? აი მეც აღარ უყურებ შენ გამოსვლებს. და იყავი ახლა ეგრე. მაგრამ მე თუ შენ გამოსვლებს აღარ უყურებ, მაგრამ შოუც აღარ მექნება. ნუ აი ჯანდაბას გიყურებ ახლა გავაკეთე. თან ცოტა ვერთობი კიდევაც ახლა. მე მგონი ის მართლა არ უყურებს მედიას და გონია ტელევიზორში არ ჩანს და ვერ ცნობთ გამიგეთ და ამიტომ არის ასე მშვიდად და ლაღად. ხო და ირაკლი, შენ თუ არ გიყურებ,
ჩვენ გიყურებთ ირაკლი. ანი წითლიძემ კი ამასობაში ირაკლი კობახიძეს ჟურნალისტებთან განცხადების გაკეთებაში ხელი შეუშალა და რუსეთის ჯაშუში უწოდა. კობახიძემ კი უპასუხა ქალთან ვერ შევალ პოლემიკაში. ესე იგი, კიდევ კარგი არ აღიღო ირაკლი მასტამი და უხეთქნა მას თავსა და ჩაფლა და თვალი ერთი დაუბუშტა. მოკლედ ამი გადარჩენილი ხარ. ნამდვილად. ამ განცხადებით ირაკლი შეეცადა კეთილგანწყობა მოეპოვებინა სექსისტ ადამიანებში. ოღონდ ეს არის ერთადერთი წინადადება, სადაც კეთილგანწყობილი და სექსისტი ერთად არის ნახსენები. ისე ამ განცხადებაში არაფერი სექსისტური არ ყოფილა, მე თუ მკითხავთ რა. უბრალოდ გოგოებს რომ ხედავს ირაკლი ცხენია. ცოტა წიწდება ხოლმე ხა, ვინა მეც მორიდებული ვარ გოგოებთან, რა მოხდა? ფარცხალაძე ფრიდონ ინჯიამას დაიცვა და თქვა: რა, საქართველოს ტერიტორია გაყიდაო, საქართველოს სახელმწიფო ქონება გაასხვისა ან გააჩუქაო, გამაგებინეთ, კაცო, რა სერჭით ადამიანსო? ბატონო ფრიდონ ეთქობა: ფასზე ვერ შეთანხმდით, რომ დამიჯერეთ, არც იქნებოდა პრობლემა. სხვათა შორის, თქვენ სწორად მოიგეცით ბატონო ფრიდონ. აბა, ერთმანეთი ხო უნდა გაიტანოთ ამ რუსეთმა მილიარდელებმა? აბა რა, ძალა ერთობაშია ბატონო ფრიდონ. აქვე გეტყვით, რომ ამ დღეებში ცაზე გულის ფორმის ვერტფრენის კლასს თუ დაინახავთ, ესე იგი ეს ინჯია და ფარცხალაძე სამხნევებს. საყვარლამდე. სუსმა ამ თემის გადაფორმა სცადა და განცხადება გაავრცელა, რომ საქართველოში სამოქალაქო არეულობის ორგანიზებას გეგმავს ქვეყნის ტერიტორიაზე და მის ფარგლებს გარეთ მოქმედ პირთა გარკვეული ჯგუფი, რომლის, რა თქმა უნდა, საბოლოო მიზანია ხელისუფლების ძალადობრივი გზით შეცვლაო. ხედავთ? ეთქობა, ამ საქმეში იყო უსაფრთხოების სამსახური მთლიანად გათართული და ფარცხალაძის აგენტობის ამბავი ამიტომ გამოეპარა, თორე განა არ შეუულიათან არ უნდა სისულელი. სახელმწიფო გადატრიალება კი არა, მეგობრებო, ხელისუფლება ისეთ დღეშია შეიძლება თამარ მეფის აფლავი აღმოაჩინონ, ოღონდ ფარცხალაძის თემა გადაფარონ. რამით? ქვეყანაში ესეთი სიახლეც გვაქვს, რომ ქვეყანაში კანონიერად ცხოვრების შემთხვევაში საქართველოს მოქალაქეობის მიღების ვადა 10-დან 5 წლამდე მცირდება. მე ვერ გავიგე, აი ეს 5 წელი რა საჭიროა საერთოდ? მოდი რა პირდაპირ მივცეთ მოქალაქეობა იმ პირებს, ვინც ქართულ ოცნებას შემოხაზავს. შემოხაზე ქართული ოცნება და მიიღეს საქართველოს მოქალაქეობა. ასეთი სლოგანი შეიძლება მაგალითად: მე თანამდებობა, შენ მოქალაქეობა. ასე რომ საერთოდ ელოდეთ ესეთ ბანერებს. გამოდის, რომ რაც უფრო უარესდება ქვეყანაში მდგომარეობა, მოქალაქეების მიღების ვადაც უფრო მცირდება. ასე კი იყო 10 წელი და გახდა 5 წელი. მაგრამ აქ ერთი კითხვა ისმის რა. პრინციპში ხა ასეთ ქვეყანაში 1 წელი თუ გაკაჩავ, ხო გეკუთნის მოქალაქეობა? მოდი ვაღიაროთ რა. ისე მაგარია რა, 21 საუკუნეში საქართველოს მოქალაქე რო გახდები და ზეიმობ. არ გეგონოთ, რომ ხელისუფლება ხალხისთვის მართლა არაფერს აკეთებს? ესეი არ არის. აი მაგალითად, პერუსთან უვიზო მიმოსვლა გვექნება. ნუ მართალია, ერთადერთი სარგებელი, რაც შეიძლება საქართველოს მოქალაქეებს მოუტანოს, არის ის, რომ პერუდან შეგვიძლია გადაიპარო კოლუმბიაში, იქიდან პანამაში, მერე კოსტა-რიკაში, იქიდან ნიკარაგუაში, ნუ მერე ჰონდურაში, ჰონდურუსიდან გვატემალაში, გვატემალიდან კი მექსიკაში და მექსიკიდან კი ვიცით უკვე გზა. ეს უკვე ჩვენი ტერიტორია. ხო ხედავთ? თან ამერიკაში გვიშვებენ და თან გეოგრაფიაშიც გვამეცადინებენ. ორმაგი სარგებელიც, მო? აბა. ამ ფაქტი თვითონ პერუელები ძალიან გაკვირვებულები არიან და ამბობენ: კოლუმბის ჩამოსვლის შემდეგ ასეთი გაოცება ჯერ არ ქონია. ხო? აი კოლუმბი რო პირველად ჩამოვიდა და თქვის რომ მაჰატა გული, იმის მერე ესე არაფერი არ გაკვირვებიათ. 2023 წლის პირველ 6 თვეში 10366 წყვილი დაქორწინდა და 6828 განქორწინდა. ესე იგი, ხალხო, შეყვარებულებმა ვერ გაუძლეს ერთმანეთს 1 წელი და ეს ოცნება ასე რამ შეგვაყვარა? გამაგებინეთ, რომ 11 წელი ვერ შეველიეთ. თუ იმ მდგომარეობაში ვართ, არა, კი ვიცი რომ ეხა ცუდია, მაგრამ ოჯახის დანგრევა სჯობია მოვითმინოთ. მე რა სიტყვიან მეზობლებო?